წყალწმინდა ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის სოფელია. ზღვასთან საკმაოდ ახლოს, ნახევრად ტრასაზე, ნახევრად კი ფერდობებზე შეფენილი სოფელია. პრობლემები აქ საკმაოდ ბევრია. პირველ რიგში უგზოობასა და უწყლობას ასახელებენ, თუმცა ამბობენ, რომ სარეაბილიტაციო სამუშაოები დაწყებულია. გზაა, მაგან ახლა გვინდა რომ იყოს კაი გზა ეს. გზები გაკეთებულია, მაგრამ ახლა აქანე ვერ მიიცალენ უფრო სწორად. ახლა მიიცლიან და ყველაფერი კარგად იქნება. ხშირად ითიშება ელექტროენერგიაც, რაც დაზიანებული სადენების ბრალია. ითხოვენ გაზიფიცირების პროცესის დაწყებასაც. გაზი არ გვაქვს საერთოდ. გაზი? ხო, ყველგან კრუგომ გაზები არის შემოსული. ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა ამ ეტაპზე ამერიკული პეპელაა. მართალია მწვანე საფარი შეიწამლა, მაგრამ საკითხი ბოლომდე არ გადაჭრილა. იყო რაღაცა შეწამლა იყო, მაგრამ ძირითადად მაი ერთი შეწამლით და ორი შეწამლით არის ისპობა თურმე. აი მომდინარეობს 3-4 წელიწადი ახლა და ახლა ერთი პირველი ვეგეტაცია, მაგან ჩატარდა ვითომ და ახლა მეორედ რა იქნება, რა ვიცი, მეორე აგვისტოში იქნებაო, ასე ამბობენ. გზაზე გეიარეს, მაგრამ თხილებში და იმდაში იმდენი იგინია პეპლები, რომ სადაც სასახლეში შემოგვილიანია. ამერიკული პეპელის მეორე ვეგეტაცია აგვისტოში იწყება. იმედია, ამ დროისთვის მავნებელს უფრო მასშტაბურად შეებრძოლება შესაბამისი სამსახური.